კომპენსაცია პრემიერ მინისტრობის სანაცვლოდ. ნიკა გილაურს ხელისუფლება მსხვილი სახელმწიფო ენერგეტიკული კომპანიების აქტივების განკარგვის უფლებას აძლევს. დღეიდან ნავთობისა და გაზის კორპორაციის, სახელმწიფო ელექტროსისტემის, ელექტროენერგიის ოპერატორის 100%-იანი აქციების და თელასის 24%-იანი წილის გასხვისებას პარტნიორთა ფონდი და მისი ახალი აღმასრულებელი დირექტორი შეძლებს. პარალელურად გილაური კიდევ ორ საინვესტიციო ფონდს უხელმძღვანელებს, რომელსაც თავის მხრივ არ ეყოლება სახელმწიფო მაკონტროლებელი. არ არის გამორიცხული, რომ საინვესტიციო თანხების მოზიდვის სავაბით ახლა მომავალში მსხვილი კორპორაციების წლების საფონდო ბირჟებზე უკვე საკონტროლო პაკეტითაც გაიტანო. მსხვილი სახელმწიფო ენერგეტიკული კომპანიების საპარტნიორო ფონდის საკუთრება ხდება. ახალი აქტივების მართვას ენერგეტიკის სამინისტრო განახორციელებს. აქციების გასხვისებისა და დივიდენდების განაწილების უფლებამოსილება კი ფონდს დარჩება. გადაწყვეტილებებს სააქციო საზოგადოების აღმასრულებელი დირექტორი და ახალი პრემიერის სახით სამათვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე მიიღებს. ესაც ვასნობიერებთ, რომ ერთ შემთხვევაშიც და მეორე შემთხვევაშიც ახალი პრემიერი განკარგავდა მაინც ამ ქონებას, როგორც ამ შემთხვევაში საპარტნიორო ფონდის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე, მაშინ უკვე კითხვები ჩნდება, რომელზეც პასუხი ზედაპირზე არ წევს. რამდენად თავისუფალი იქნება გადაწყვეტილების მიღებაში გილაური უკვე ეჭვის ქვეშ დგას და პოლიტიკურ პარტიებში აცხადებენ, რომ მიღებული გადაწყვეტილებით მთავრობა ამბიციური ეკონომიკური გეგმისთვის ფარული ფინანსური სქემის აწყობას ცდილობს. ხელისუფლება იმ საჭიროებიდან გამომდინარე და ამის გამოცდილება გვაქვს ჩვენ უახლოეს წარსულში, იმ გამოცდილებ იმ საჭიროებიდან გამომდინარე რა საჭიროებაც ექნება, იმის და მიხედვით მოახდენს აქციების გაყიდვას. ეს იქნება ნომინალური, ეს იქნება საკონტროლო თუ ასე შემდეგ. ეკონომისტებისთვის მსხვილი კორპორაციების წილების გადანაწილება მოულოდნელი არ აღმოჩნდა. ანალიტიკოსები განმარტავენ, რომ ენერგეტიკული კომპანიების აქტივების პარტნიორთა ფონდში კონცენტრირება სახელმწიფოს 1GB-დან მეორეში გადატანის პოლიტიკას გავს, თუმცა იმ განსხვავებით, რომ ახალ სქემაში ფინანსური ნაკადები კიდევ უფრო უკონტროლო გახდება. Ну, ამ შემთხვევაში თუ ისევ გავითვალისწინებთ იმ გამოცდილებას, რაც არსებობდა, ხა ჩვენ გვახსოვს 2008 წლის შემდეგაც შეიქმნა ორი ფონდი, ხო? მომავალი თაობების და განვითარების ფონდი, რომელშიც 500 მილიონი ევროს მობილიზება მოხდა, მაგრამ ეს თანხა შემდეგ უშუალოდ საბიუჯეტო საჭიროებებს, ოპერატიულ საჭიროებებს. გასაგებია, კითხვის ნიშნები ძალიან ბევრი არსებობს. ამ თვალსაზრისით არანაირი გარანტია ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში არ არის საიმისოთ, რომ ეს ხარჯები იქნება გამართული. ახალი გადაწყვეტილების შესახებ თავრობაში განცხადებები არ გაკეთებულა.